ასე გაგრძელება აღარ შეიძლება. ნახე რას დაემსგავსე. ადრე როგორი სხვანაირი იყავი. სულ შენს ხასიათზე ვარ დამოკიდებული, ხან რა მოგივრის, ხან რა. შენთან უსაფრთხოდ არ ვარ. ხალხში გამოჩენაც აღარ მინდა. კი, სხვაზე გაგცვალე. მასთან გატარებული 1 საათი საკმარისი იყო, რომ ჭკუიდან გადავეყვანე. თავს ქალად გვზნობ. დაცული ვარ. ყველაფერში ბოლომდე მომყვება. შუაგზაში არ ჩერდება. ყველა თვალს გვაყოლებს ერთად რომ ვართ. ასე მგონია, რომ ერთმანეთისთვის ვარ შექმნილები. შენ აქ დარჩი, დღეიდან კი ამასთან ერთად ვივლი. ნახმარ ავტომობილთან გამამშვიდობა უკვე ბევრად მარტივია. დაეკეთ 454-454. ჩაეწერეთ ტესტ დრაივზე და მოირგეთ წამყვანი ბრენდების უახლესი მოდელები. ჩააბარეთ ნახმარი ავტომობილი ადგილზევე და ფასისხოვობა საქართველოს ბანკი ავტოსესხით დაგიფინანსებთ. შეგრძენით უხმარი ავტომობილის სურნელი. საქართველოს ბანკი. თქვენთვის და თქვენთან ერთად.